მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გვაქვს ჩელენჯი და წესებს აგვიხსნიან და ყურადღებით მოусმინოთ. ესე იგი, ვეჯიბრებით ერთმანეთს ბურთების გამოცნობაში. წარმოდგენილი გვაქვს სულ 6 ბურთი. ეს არის ევროპის ჩემპიონატის, ჩემპიონთა ლიგის, რეტრო ბურთი ერთი ჯაბულანი, არის სერია ას ბურთი, არის ბუნდესლიგა და არის პრემიერ ლიგა. ესე იგი, თამაშს არს მდგომარეობს იმაში, რომ გოგოებმა თვალებ ახვეულებმა უნდა შეძლონ და გამოიცნონ, რომელ ბურთს მივაწვდით ხელში. თამაში არის 5-მდე და იმ შემთხვევაში თუ ვერ გამოვიცნობთ, ერთმანეთს გავალამაზებთ. ჩასე ავიხვიეთ გოგოებო თვალები და დავიწყეთ. შემოვიდა პირველი ბურთი. სოფო, ანი. ხელით სინჯავენ. აა. თქვით, გვეყოფა უკვე. ევროპის ის არის. ევროპის ჩემპიონატის ბურთი, გავიგეთ ან დაფიქსირე სოფო. სერია ა ან ბუნდესლიგა. ორივემ გაკრასკეთ ერთმანეთი, ორივემ წააგეთ. აუ, არ სკოლავი. სად არის? მოიხსენი, მოიხსენი. აიციე, ან აიციე. აიმე. აჰა, ჯერ შენ წავისვი. აიღე. შო? აუ, რა ერთ-ერთი უნდა. ო. აჰა. არტია. აბა, დაგვენახ, შენი. ანუ გამოვიდა 1-1 რა, ანუ წაგებაში -1, -1. კაი, ავიხვიე თვალები, შემოვიდა მეორე ბურთი. სოფო, ანი. ბუნდესლიგა. ეს დაფიქსირდა. პრემიერ-ლიგა. ვა, რა ხდება გოგოებო? ორივე სწორია, კაი, ანუ გამოსვა არც ერთი არ ღებავთ ერთმანეთს. არ ვღებავთ ერთმანეთს, შემდეგი. ავტოვებ? ისევ 1-1 ანგარიში, კი, 1-1 კი, კი. ბურთები გავიდა, თვალები აიხვიე, შემოვიდა შემდეგი ბურთი. სინჯავენ. ჩემპიონთა ლიგა. ჩემპიონთა ლიგა. ჩემპიონთა ლიგა. ორი ჩემპიონთა ლიგა? ჩემპიონთა ლიგა ეს. კაი, მოიხსენით. ანი, შენი იღებები, სოფო, შენ ჯივოვას ბურთი იყო შემოპარული შემთხვევით. ცოტა არასამართლიან, მაგრამ მაინც. თუ არ ეს ად იქნება. გული ვარსკვლავი მშვენიერი. კარგი, აიხვიეთ თვალები შემდეგი. სოფო. ანი. იგივეებს ატრიალებ? სულ ერთ და იგივეებია, მე ასე მგონი. ბურთი. ევროპის ლიგა იქნება ეს. ანი დაფიქსირდა. სერია ა. ყოჩოხ, სოფო, რა ხდება? ისე პრინციპში ანის უსამართლოდ ექცევთ, მოლტენის ბურთი ეს შემოიღო. იმიტომ. მგონი ჩაწყობილია ეს ეს რა არის? ა მოლტენი. ცხვირი? მოდი. კაი, ეხა ჩვეულებრივი აღარ ხედავს. ვიცადი, ანა. არა. აი, ეს ორი რა. ლამაზი ხოლმე. ეს რაღაცა ჯიორპოტი მიჭალიჭებს. მაინც ანგარიში რო გამოვაცხადო, რამდენს მესამეა თუ მეოთხეა? სამი გამოვიცანი. კაი. მაშ ასე ანგარიში გახდა 3-1, ავიხვიეთ თვალები და შემოვიდა ბურთები. სოფო, ანი. მგონი სოფომ აღო. ჩემპიონთა ლიგა ეს. დაფიქსირდა ჩემპიონთა ლიგა. სოფო. ის ბურთია. ყოჩოღ, რა ხდება? შენ ხედავ მე ვიცი. შემდეგში გუდებიც გავცვალო. ანი, 4-1, ასე გამოდის. ეხა სამომერო ნაწილებში. ხო სირცხილი იქნებოდა რომ ვერ გამოვეცნო. სოფოს ხატვა გამოზდეს. კაი, აიხვიე თვალები და ხო. ერთი დაგვრჩა. ერთი ხო? ეხა მოგაგებინებ ანა. ეს ბოლოა? თუ წააგე ბოლოა. ძალიან რთული შერკინება, მინდა გითხრათ. ახლა ეჭვი მეპარება, რომ აქედან არც ერთი არაა. რეტრო ბურთია, მაშინ მინიშნებას მოგცემ. ორივე? ჯაბულანია. შენ თუ ჯაბულანი გაქვს, მაშინ მე ტანგო ვიქნებ. ან პირიქით, რა ვიცი. ან პირიქით, მოიცა გამოვიცნოთ. კაი, თქვით, ხო, ნუ მოკლედ ახლოს ხართ, რომელიც გაქვთ ეგ თქვით. ხო, ტანგო მაშინ ჩემი. კარგი, მართალი ხარ, სწორად გამოიცი. მინიშნება სწორად გაიგე. ბრავო! გაიმარჯვა სოფომ. არც ერთი არა. ერთი კიდევ არის, ერთი კიდევ. ა პრინციპში 5-2-ია, რა შეიძლება გაიმარჯვო. სწორია, ხო, შენ ჯაბულანი იყო, ჩემი ტანგო. 4 ჯერ ვერ გამოიცნო, მეხუთედაც ვერ უნდა გამოიცნო. კაი, მინდა. კიდე ერთი. ესე იგი, ანგარიში დარჩა ისე უცვლელოდ 4-1, აიხვიე თვალები და შემოვიდა ბურთები. რა არის კრივია? ანი, სოფა. ო, ევროპის ლიგისაა. ევროპის ჩემპიონატის ბურთი. ეხავს რა თქო რა არის. სოფა მე მგონი ახლოს არის. აა, ეგ არის რა. ეგაა. ჯაბულანი, ხო? არა, ჯაბულანი ის არის რა ქვია. ჩემპიონთა ლიგა. ყოჩა. 5-1. ანი. მადლობა რომ მონაწილეობას იღებდი. ერთიც. რაღაც ეგ ცოტა. თლად ნუ მიმეტებ. იხტება. ჩვენიერ. მადლობა მეგობრებო ყურებისთვის და დაგველოდეთ შემდეგში კიდევ იქნება. მერე არ წავაგებ.